გასამშაბათ საღამოს ხრის ნახევარი მეგახლავართ გიორგი დარასელია. მინდა აუცილებლად მოვიკითხო, უცხოეთში მყოფი ქართველი და არის კაცები და პატიმრები მინდა განსაკუთრებით მოვიკითხო და დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ მამა გიორგი თეოდორაშვილი. დაგვლოცეთ მამაო. მეთმა ყველა მაყურებელი და მსმენელი დალოცოს თქვენთან ერთად გიორგი. დიდი მადლობა მამო, ძალიან გელოდებოდით. თქვენ მადლობა რომ მომიწვიეთ. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისათვის მამო და ვიციო ძალიან საინტერესო ეთერი იქნება და მამო, ესეთი კითხვა გამიჩნდა და ამ ბოლო ხანში მუსირებს ხოლმე ესეთი აზრი რომ რაღაცა ვინც რას აკეთებს ყოველთვის თავის თავს უკეთებს. კარგი იქნება ეს, ცუდი იქნება თუ რაღაცა ადამიანი ყოველთვის თავის თავს უკეთებს ხოლმე. რას ნიშნავს ეს და თუ შეიძლება მამო აი ეს თემა რომ განმარტოთ და ამასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ და ამის გარშემო რომ როგორ შეიძლება ეხლა რაღაც რო აკეთებ ყველაფერს უკეთებ თავის თავს ადამიანებმა რომ ეს გავიგოთ და შევიგნოთ როგორ შეიძლება აიხსნას. ძალიან საინტერესო თემაა გიორგი, ფაქტურად ჩვენ ამ თემაზე არ გვისაუბრია ფიქრობთ სხვა ტელევიზიაში და უნებრივია ჩვენ ამ დროს უნდა გავიხსენოთ სახარებისეული ოქროს კანონი, როგორც ქსურს რომ შენ მოგექცნენ სხვები, შენც ისე მოექეცი სხვას. უფრო მეტიც, აი როცა იწყება დიდი მარხვა ეკლესიაში, იკითხება სახარებიდან ის მონაკვეთი, როცა უფალი ადამიანებს მიმართავთ ადამიანების ენაზე. ანუ იქ ბრძანებს უფალი რომ თუ გინდათ რომ მამამან თქვენმან მოგიტევოთ შეწოდებანი თქვენი, თქვენც უნდა მიუტევოთ მათ. აი ამ დროს ძალიან ბევრი ადამიანი სხვა გზა არ დარჩენია, დგება და აცხადებს, აი მომიტევეთ ძმებო დებო და რაღაც ფარისეულურ მდგომარეობაში იყენებენ ხშირად თავს. აი ამ შემთხვევაში ახლა მე რას ფიქრობ ამ საკითხზე, თქვენ რომ შემეკითხეთ რომ და ძალიან ბევრი მაგალითი აქვს ხალხური ანდაზებიც, ხო, ვინც ორმოს გაუთხრის სხვას თვითონ ჩავარდება, რაც მოგივა დავითაო ყველა შენი თავითაო და ასე შემდეგ. და ჩემი აზრი როგორია გიორგი ამ საკითხთან დაკავშირებით, აი ფიქრობ ახლა მე მაგალითად რომ თქვათ ადამიანი რომელიც დაიწყოთ ბოროტებით, ნეგატიური მოვლენებით, ადამიანი რომელიც დაუსრულებლად ბოროტებას აკეთებს და ეს ბოროტება მას წინ არ შეხვდეს, ის ხო მარადიულად გააგრძელებდა ბოროტების გაკეთებას. მან არ იცის, არ უმწუნევია რა საზიზღრობაა ბოროტება და ყოველთვის მაზოხისტური დამოკიდებულებით იღებს სიამოვნებას, როცა ხედავს სხვის გლოვას, სხვის მწუხარებას, სხვის ნეულებას, სხვის საპატიმროს, სხვის კატასტროფას და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ალბათ მე ასე ვფიქრობ, რომ ღმერთი უშვებს ამ ადამიანზე იგივეს, რომ მიხვდეს, რომ შენ სხვას რომ უკეთებ ბოროტებას, აი ეხლა შენ კეთილი ინება და შენ თავზე გამოსადე როგორი ყოფილა ბოროტება, რომ აწიმ მომავალში აღარ გააკეთო ბოროტება. აი იგივე სიკეთე, ეხლა მარტო მე სიკეთეს რომ ვაკეთებდე და მე არ ვიხმიო, არ ვიგემო სიკეთე, ხომ არ მეცოდინება რა არის სიკეთე, ხო? კაია რომ ვაკეთებ სიკეთეს, მაგრამ შენ თვითონ თუ არ განიცადე, შენ თვითონ თუ არ დააგემოვნე, შენში თუ არ გამოისახა სიკეთის ყველა ის ფესვი და მარცვალი და ნაყოფი, ბუნებრივია ისეთი სიხარულით ვეღარ გააგრძელებს სიკეთის კეთებას. აი თქვათ ადამიანი რომელიც ლამაზ ტრაპეზს შლის, თვითონ თუ არ დაიგემოვნა ეს ტრაპეზი, ავიღოთ სამზარეულოში, როცა ამზადებენ გარკვეულ საკვებს, თუ მზარეულმა არ შეჭამა ის, აი ბუნებრივია დედა რომელიც ტრაპეზს ამზადებს და ელოდება ქმარს და შვილებს, მან ხომ უნდა იცოდეს ეს სადილი არის თუ არა გემრიელი. თვითონ შეიძლება ყველანაირი თანამედროვე რეცეპტებით გემრიელად გააკეთოს, მაგრამ თვითონ თუ არ დაიგემოვნა, ბუნებრივია მაინც შეიძლება ან მარილი მოუვიდეს ზედმეტი, ან თქვა გაამწაროს და ასე შემდეგ. მე ასე ვფიქრობ, შეიძლება რაღაც ვერ ავხსენი კარგად, მაგრამ წყარო ბოროტებისა და სიკეთისა ადამიანში ბუნებრივია არის, ესე თქვა, მიღებული გარედან შემოსული. მოგეხსენებათ ჩემო ძვირფასო მაყურებელო და მსმენელო, რომ წყარო სიკეთისა არის ერთარსება სამპიროვანი ღმერთი, ანუ არსება სიკეთეს გააჩნია, მაგრამ ბოროტებას არსებობა არ გააჩნია. როგორც კი ადამიანი ჩაიდენს ბოროტებას, მაშინვე, ასე თქვა, ბოროტი მაშინ იჩენს თავს. ანუ ბოროტსა ზლია კეთილმან, არსება მისი გრძელია, ბრძანებს რუსთაველი. ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ ცხოვრებაში ბოროტი არ შეგვემთხვას, ჩვენ თუ გვინდა რომ ჩვენს გარშემო სიკეთე და სიყვარული სუფევდეს, ასე თქვა, ჩვენი არსებით და უფლის შემწეობით, ანუ პიროვნული მეობით, ჩვენში ასე თქვა ავკვეთოთ, ავლაგმოთ ყოველგვარი ბოროტება, არ უყოთ სხვა ადამიანს ბოროტა, ჩვენ არ შეგვემთხვევა ბოროტი. პირდაპირ წერია ხო წმინდა წერილში, რომ სხვას ნუ უზავ ბოროტს და არ შეგემთხვევა ბოროტი. გავაკეთოთ სიკეთე და ასე თქვა ჩვენს ყველაფერი წინ დაგხვდება. ოღონდ გიორგი, აქ კარგად უნდა დაუკვირდეთ ძალიან მანკიერი
ასე თქვა ჩვევა და რაღაც გარკვეული დამოკიდებულება არის გავრცელებული ადამიანებში. აი მე ხა 10 ლარს გავცემ და ხვალ 100 ლარი მომივა. ეხა სიკეთეს გავაკეთებ, იმიტომ რომ ხვალ უფრო მეტი სიკეთე შემთხვევას მე უკვე ანგარება და ბუნებრივია არ არის სწორი. ადამიანი მხოლოდ მხოლოდ სიკეთეს უნდა უკეთებდეს სხვა ადამიანს, იმიტომ რომ ის უნდა მიიჩნიოს როგორც მოყვასი და გაიხსენოს თავარი მცნება სახარებაში, რომ გიყვარდეს უფალი შენი ღმერთი ყოვლითა გულითა გონებითა და ნებითა და მოყვასი როგორც საკუთარი თავი. ხო, წარმოიდგინეთ რომ თუ ღმერთი მართლა გიყვარს, კი ჩვენ სიტყვებით გიყვარს ღმერთი ბუნებრივია, მაგრამ ძალიან ძნელია რომ ადამიანმა მთელი სული გულით და შეგნებით ასე თქვა შეიყვაროს ღმერთი. ეს უფრო წმინდანების პრეროგატივაა, მომავალში აღესრულება, მაგრამ აქ იწყება ეს სიყვარული. აქედან გამომდინარე, თუ ეს ასე დაიწყება, გავრცელდება უკვე მოყვასი სიყვარულში გადავა და ბუნებრივი ადამიანი ეცდება რომ სულ სიკეთე გააკეთოს და არავის ბროტებას აღარ ასე ვთქვათ მოაწევს. მაგრამ ადამიანის ბუნება, როგორც ძველამთქმაში წერია, დაბადებიდანვე ბროტებისკენ მიისწრაფის. აი როცა ნოე თავისი სახლეულით გამოდის კიდობნიდან, ხო, ნახავს ცისარტყელას და ამ დროს უფალი ეტყვის მას რომ მე ადამიანის გამო წარღვნას აღარ მოვავლენ, რამე თუ ადამიანის ბუნება დაბადებიდანვე ბოროტებისკენ მიისწრაფის. აი გვინდა არ გვინდა, აი პატარა ბავშვებს დაუკვირდეთ, ხო, სულ აფუჭებენ, ანადგურებენ, აინტერესებთ, უნდა არ უნდათ, ხო, რაღაც უფრო ციტყვეს უფრო სწავლობენ ვიდრე კაკს, უფრო ჩხუბობენ ტირიან ვიდრე იცინიან და ძალიან ხშირად, ну, ყველა ბავშვებს ეს არ ეხება, მაგრამ ხშირად მაინც ბავშვები უფრო აი ადამიანი თავიდანვე ცდილობს გააფუჭოს, გაანადგუროს, დაასამტეროს, დააზიანოს. აი გადავხედოთ ჩვენი ბავშვები სათამაშოებს და ნახავთ რომ ძალიან სათამაშოს უკვე ვეღარ ვიპოვებთ. ყველაფერი არის დამტრეული და ეს უკვე რაღაც მიდრეკილება ბავშვის უკეთურობისკენ. ეს ბავშვი კი არ არის ცუდი, ჩვენ იცით რომ წმინდა მამები გვიკრძალებენ რომ ბოროტსაც კი არ უნდა ვთქვათ რომ ცუდია, მას მისი ქმედება არის ცუდი. ანუ ბოროტება ღმერთმა არ შექმნა, კეთილი ანგელოზი გახდა შემდგომში ბოროტი. და ასე რომ ადამიანზე რომ ბოროტია ცუდია, უარგისია და არ ვარგა, არ შეიძლება ამის თქმა. ანუ ასე იტყვიან ხოლმე, აბა ამას როგორ უნდა მოექცე? ხშირად ადამიანი თავის ბოროტებას და თავის უმსგავს აქციას ამართლებს იმით, რომ აი ახლა მას სხვანაირად არ შეიძლება რომ მოექცე, რომ არ შემეგინებინა, არ შეიძლება და რომ არ ჩამერტყა, რომ არ მეცემა. ძირითადად აი ციხეში გესმოდა ხოლმე ასეთ სიტყვები, რომ აი მამაო თქვენა არის ეს პატიმრები როგორები არიან და მათ როგორ უნდა მოექცეთ და სამწუხაროდ მე ის ციხის უფროსები თვითონ გახდნენ პატიმრები და მშავდებულები და საკუთარ თავზე ნახეს, ასე თქვა, შეიძლება ახლა ისინი გვისმენენ ჩვენ ან გვიყურებენ და ძალიან მეორე მაგალითი ის მოთანა შეიძლება რომ ციხის უფროსი რომელიც სასტიკად ექცეოდა პატიმრებს დღეს არიან ისინი საპატიმროში, მაგრამ არ ვიცი მათ როგორ ექცევიან, მაგრამ ეوارდებს რომ არავინ არ დაუფენთ, ეგეც ფაქტია, ხო? უბრალოდ ღმერთმა აცადა ადამიანს რომ ვერ მიხვდა იქ რომ მოძღვარი შედიოდა და მეც პირადად ძალიან ვერ შეესრულა და გვითქავს რომ კარგად აფიქტი ძმაო რომ ხვალ შეიძლება შენ აღმოჩე საპატიმროში და მოკლედ ძალიან ვერ ჩაუღემიათ, გაუცინიათ და მამაო რას ლაპარაკობ და ასე შემდეგ. ნუ სხვაზე რომ რა თქვა თარაფერი თვით ბაჭუა ხალაიაც საპროგრესში ბზანდება და მე მგონი იქ მას ისე არავინ არ ექცევა როგორც თვითონ ექცეოდა ადამიანებს, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი არ არის რაღაც ვენდეტა, რაღაც რევანში, ეს ყველაფერი არის უფლის განგებულება, რომ შენ როცა უთხრი ორმოს სხვას, შენ ჩავარდები იმაში, რომ მეტი აღარ ამოთხარო, რომ მეტი აღარ გააკეთო, ღმერთი მაგაცა და გაცა და მიხვდა, რომ შენგან არანაირი ცვლილება არ მოდის, აქედან გამომდინარე ერთი ორმო რომ ამოთხარი და მეორე ორმო ამოთხარი, მესამეში უკვე შენ ჩავარდი, რატო? რომ შეგაჩერა ღმერთმა ამით. რაღაც ღმერთი სამაგიეროს კი არ გვიზღავს ჩვენ, ღმერთს ხო არ უყარს სამაგიეროს გადახდა. უბრალოდ ყველა ადამიანი თავისი ქმედებით თესავს და ესეთად რწყავს ბოროტებას და სიკეთეს. არ გინდა ბოროტე გეციოს, ნუ ჩაიდან ბოროტებას. ეს ძალიან მარტივია და ამიტომაც ღმერთი ჩვენ ენაზე გვესაუბრება განსაკუთრებით იმ სახარებაში, რომელიც იკითხება დიდი მარხვის დაწყების წინ, რომ წარმოიდგინე შენ გიტოლდება და ღმერთის სამართალი შენ სამართალზე ჩამოდის და გეუბნება რომ თუ გინდა რომ მე გაპატიო, შენ საპატი გაჯიუტდები და არაპატიებ, ესე იგი შენ თვითონ ახარ შენი თავის მპატიებელიც და არმპატიებელიც, სიკეთის მთესველიც და სიკეთის არმთესველიც. და აი ვიცი ამაზე ძალიან ბევრი ფილმი არსებობს გიორგი, ძალიან ბევრი ნაწარმოები არსებობს, მაგრამ ეს დალოცულები მაინც აკეთებენ ბოროტებას.
Борт მოქმედი უფრო მეტია ვიდრე კეთილის მოქმედი. Rato. Როგორც გითხარით, ჩვენი ბუნება თავიდანვე ბროტებისკენ მისწრაფის და აი ამიტომ უნდა მოვიდეთ ეკლესიაში. ამიტომ უნდა მოვიდეთ მოზღვართან და უთხრათ იმ ავაზაკივით რომ მამაო მომეხსენე წირვაზე. ის კი არა სტიქარი ჩამოცვი მაშინვე და დიაკონად მაკურთხეთ და წინ დამაყენე დიდი სანთლით. ხო მამაო, მე ცოდვილი ვარ და დამაყენე კარებში, დამაყენე სტუაში, სადაც ბოლოში და თუ შეიძლება დაჩოქილი წავიკითხავ, იმიტომ რომ მე არც იმ ავაზაკივით არა ვარ. ის ავაზაკი გონიერი ადამიანი იყო, მას გონიერი ავაზაკის სახელი დაარქვა ეკლესიამ, ხო? ასე რომ ეზოგი არის ხომ, რომ ავაზაკს ედრება, ეს სამფარტავნებაა, რომ აი მე იმ ავაზაკივით. იმ ავაზაკივით აბრაამი და მოსე არ იყო და ჩვენ როგორ შეიძლება იმ ავაზაკივით იყოთ, ხო? ეს არის კლასიკური მაგალითი უბრალოდ იმის, რომ ჩვენ არავიზეთ სუდი არ უნდა ვთქვათ სიკვდილამდე, იმიტომ რომ ეს ადამიანი, ვთქვათ, შეიძლება კი არა ძალიან ბევრი ღმერთმა აცხონოს. აი იგივე გარდაიცვალა, ესე თქვა, კახა ბენდუქიძე, ხო? მე მინდა უბრალოდ ვიხელთო დრო და თქვა, რომ არის ესე თქვა, გამონათქვამები, რომ მიუდა და საზიზღარე და არის, რომ რამა კაცი დავკარგეთ, ხო? ქრისტიანი არც ერთ სამბოს და არც მეორეს ღმერთმა შეუნდოს და აპატიოს თავის წოდები, ხო? არ არის ეს ქრისტიანული მდგომარეობა, რომ მისვალებულზე თქვა, აფურთხო აგინო და არც ის იძახო, რომ რამა გმირი იყო და რა ვაშკაცი იყო და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ცოცხლები იმიტომ ავართ, რომ სანამ პირში სული გვიდგა, უნდა დავფიქრდეთ ჩვენი სიტყვით, ჩვენი გამოხედვით, ჩვენი ჩაცმულობით, ჩვენი გადაადგილებით, საუბრით, სამსახურით, მოღვაწეობით, ლოცვით, რომ ბორტის მომქმედნი არ ვიყოთ. აი შეიძლება ადამიანს გიორგი ეგონოს, რომ სიკეთის მომქმედია, ღმერთს ემსახურება, კეთილია, ყველას უყვარს და კარგს აკეთებს, მაგრამ შეიძლება აღმოჩნდეს ეს ადამიანი, ღმერთის სახური კი არ იყოს, ბორტების სახური იყოს, იყოს ძალიან ცუდი ადამიანი და მისმა სიტყვამ, მისმა საქმემ და მისმა ქადაგებამ ბორტება თესო საზოგადოებაში. და ანუ არასწორ ქადაგებაზე მაქვს ლაპარაკი, არასწორ ქმედებაზე მაქვს ლაპარაკი, შოვინიზმზე, სექტანტობაზე, მწვალებლობაზე და ასე შემდეგ. აი თქვა, იეღოვას მოწმეს ხომ გონია, რომ სიკეთეს თესავს, რა ამ დროს ბორტებას თესავს, ხო? აი ძალიან ბევრი მაგალითი შეიძლება. იგივე ჩვენ მართლმადებლები, ჩვენი თავი რომ ანგელოზები გონია და სხვები ცუდები, შეიძლება ჩვენ აღმოჩნდეთ წინა უკანა და უკანა აღმოჩნდეს წინ. ძალიან საინტერესო თემაა, გიორგი, და ამაზე ჩვენ შეგვიძლია დილამდე ვისაუბროთ. დიახ. მამო, აი რა შეიძლება აი სექტანტობას, რომ ხო იმას ხო გონია, რომ რაღაცა მართმინდობელი, მაგრამ ზოგიერთი არის, მამო, აი სიტყვაზე მართმაიდებელი არის, მაგრამ ისე ცუდად წარმოაჩენს ნებისმიერ სექტანტის წინაშე თავის რწმენას, თავის არწმუნოების დაცვას, იმას ამაზე ბევრჯერ მითქვამს, მაგრამ კიდე მინდა რომ ახანც ესეთი კონკრეტული ის არის საკითხი და ვერ ხვდება იმას, რომ ამას მას გონია, რომ მამო ღმერთს უკეთებს ამას, რომ სიკეთეს, რომ აი მე ღმერთს როგორ დაგიცავი და ამ დროს პირიქით ღმერთს არ უკეთებს, თავისთავად უკეთებს თან საშინელებას. ეხა იმასთან რომ მიდის და ურტყავს და სხვა რამე წარმოაჩენს, ეხა წეღან ჩემ მეგობართანაც ჰქონდა საუბარი ამასთან დაკავშირებით, მამაო, რომ ის სექტანტი რო იქნება, მამაო, იმასაც ხო როდისმე ღმერთი რაღაც შანს მისცემს, ხო? ხო შეიძლება შენ იმდენად მოაწონო შენი თავი, შეაყვარო თუ შენი სარწმუნოება ნოება არ უყვარს, ხო? სადღაც واردებოდე და ის გადმოყვეს, ის მოკვდე შენს გამო, შენ გადაგარჩინოს და ამანაცხონოს, ხო? მაგრამ ჩვენ ისე ვაკეთებთ ამ სექტანტებს, მამაო, იმის საშუალებას კი არ ვაძლევთ, აი ჩვენი ეკლესია რო იწובה, რომ შიგნით რო ვართ, წყალი მოასხას, პირიქით ნავს მოასხავს, მამაო, და აი ეს როგორ შეიძლება, მამაო, გამბიჟნოთ ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ძალიან გვეშლება ხოლმე ის მომენტი და რაღაც გონია, რომ აი თუ სექტანტს მიესალმები, ზოგს ისეთი ბნელი წარმოდგენა აქვს, გონია, რომ რაღაცა აუ ამან ნახე ეკუმენისტი, ნახე საზიზღარი ეს როგორ გააკეთა. მაგრამ არა და წარმოიდგინეთ, მამაო, ის ხო მაინც საწყალი ადამიანი და ის, ანუ ჩვენ ხო უნდა ვიყოთ ჭირისუფლები მისი წუხილის, იმიტომ რომ ის საცოდავია, სექტანტი არის, ხო? და ჩვენ კი არ ჭირისუფლოთ, მამაო, რაღაც აი მის სექტანტობით ჩვენ ღმერთს უმტკიცებთ, ჩვენ მაგრები ვართ, აი ღმერთო ის ფარისეული მახსენდება, რა ისეთი ხო არ ვარ. აი ეს მომენტი, მამაო, და როგორ შეიძლება, მამაო, რომ აი მათ აი მე ვიცი, რომ საერთო გამონახვის მიზნით, ხო, იმაზე უნდა ელაპარაკო, რომ ახლოს მოიყვანო რაღაცა, საერთო უნდა გამოუნახო, ოღონდ რა თქმა უნდა მწალებლობაში არ უნდა გადავარდე, ხო? და ესენი რომ ვერ უძებნიან ამ ყველაფერს, მამაო, ცემა ტყეპაზე გადადიან და ის და აი ხო შეიძლება, მამაო, აი მე მქონია ესეთი მომენტი და წამიკითხავს, რომ ადამიანს შეეწირა ის სექტანტი, არა იმიტომ რომ მისი რელიგია მოსწონდა რაღაცა, იმის რელიგია სულ არ იყო მასთან ახლოს, მაგრამ თვითონ ის ადამიანი იმდენად კარგ დამოკიდებულებაში იყო მასთან, ხო, რომ ხელი წოდა და ის შეეწირა მას და მე ხა იძახოს, ხა მე ეს გადაარჩინა, ხო, მართლმადებელი ფაქტიურად გადაარჩინა, ანუ თავი მოაწონა თავისი საქციელით, ხო? მამაო, აი ეს ჩვენ გვიჭის ხოლმე ხშირა და ის რისი ბრალი არის, მამაო, და როგორ უნდა მოვიქცეთ, მამაო, იმიტომ რაღაცნაირად
საინტერესო თემა წამოჭერით ისევ გიორგი, ამის ნათელი მაგალითი არის ჩვენი კათალიკოს პატრიარქი ილია მეორე, ძალიან ბევრი ესე ვთქვათ მოშურნე, ზილოტი, აკადემიის სტუდენტი და მეც მათ შორის და ძალიან ბევრი მოძღვარი ადრე ვკოლდებოდით, რომ პატრიარქი როგორი შემწყნარებელი და როგორი მიმტევებელი იყო და საპატრიარქოში ძალიან ბევრი მწვალებელი სექტანტი მოსულა და ჩვენ რო გვეგონა რომ ვთქვათ მათ თავზე დაამხოვდნენ ყველაფერს, პატრიარქის სიყვარული და სითბოთი შეხვედრია. ამის ნათელი მაგალითი არის სულ რა თანამედროვე პატრიარქის გეტყვით მამაგურა მოთხოზორია, ხო თქვენ იცნოთ ამ პიროვნებას, ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა ადამიანი, რომელიც 7-6 კონფესია გამოიცვალა, მოვიდა ეკლესიაში, პატრიარქმა დიაკონად დაასხა ხელი, წავიდა შემდგომში 12 წელი დაეკარგა სიგნიევს ხიდი და დაბრუნდა და დღეს მღვდელმსახურია. აი ამაზე ნათელი მაგალითი მე მგონი არ არსებობს. ხოლმე პატრიარქს ხო შეიძლება დათქვა რომ მე შენ დაგასხი ხელი დიაკონად და კიდე როგორ ბედავ 12 წელი არ ჩანდი და მოხვედი. ანუ ყოველთვის უნდა დავიტევოთ ასე თქვათ იმედი რომ ადამიანი ყოველთვის შეიძლება რომ გამოსწორდეს და პავლე მოციქული ბრძანებს რომ ვისაც გონია თქვენი თავი შემოსილები ნახეთ რომ შიშვლები არ აღმოჩნდეთ რომ გონიათ რომ გეხართ შეიძლება დაცემულები აღმოჩნდეთ ძალიან ძნელია სექტანტის მოქცევა აი მთა უფრო ადვილად მოიდრიკება ვიდრე სექტანტი მაგრამ ნუ ესე თქვათ გადავასხავთ ხო სიუწყალს და თუ შენ სიყვარული გაგაჩნია აი ისევ თქვენ წამოჭრილ თემას დაუბრუნდებით ეს დაიწყეთ გადაცემა ხო ესე იგი თუ შენ ასე ვთქვათ, ვერ წარმოგიდგენია, რომ ადამიანი შეიძლება გამოსწორდეს, ადამიანი შეიძლება შეიცვალოს და არანაირი სიკეთეს არ აკეთებს, ბუნებრივია, შენ თვითონ გამოდიხარ მე პროტების მომქმედი. და აცხადებ, რომ ახლა ამ ადამიანს მე რა უნდა ველაპარაკო, პავლე მოციქული კი ამბობს, რომ პირველი და მეორე შეგონების მერე განაშორეთ, მაგრამ მაგასთან ლაპარაკს აზრი არ აქვს. რა უნდა ველაპარაკო, ჯობია ან შევაგინო, ან ჩავარტყა, ან ვეჩხუბო და ამ დროს ღვთის თვალში აბა დავფიქდეთ, ვინ უფრო მოსაწონია, ვისაც სცემენ თუ ვინც სცემს, ხო? რომელიმე მოციქული თუ იქცეოდა ისე, რომელიმე წმინდა მამა, ჩვენ ხო წმინდა მამების სულიერი მემკვიდრეობით უნდა მოუქმედებდეთ. ერთი მაგალითი მაინც მოიყვანოს ვინმე, როცა რომელიმე მოციქული ან მოციქულებრივი მამა იქცეოდა ისე, როგორც ჩვენ ვექცევით ხანდახან. ის დალოცვილი, ისედაც წარწმედულია ფაქტიურად ერთი ფეხი ჯოჯოხეთში აქვს, ხო? ფაქტიურად ასაც საბრალო ადამიანი, რომელიც სექტაშია, მწავლებლობაშია და შენ იმას კიდევ ასე ფაქტიურად უკეტავ, რაღაც პატარა ერთი ფორტოჩკა არის დარჩენილი, იმასაც უხურავ და ფაქტიურად ეუბნები, რომ აი შენთვის ადგილი არ არის აქა და შენ ვერ ცხონდები. თუ შენ ფიქრობ, რომ ადამიანი ვერ ცხონდება, შენ თვითონ ვერ ცხონდებ. ამას მინდა რომ ყველამ კარგად მოისმინოს რა. ანუ შენ იმისი ცხონება რომ არ გინდა, იგივე დაგხვდება შენ წინ და ღმერთი გეტყვის რომ შილო შენ სხვას ეუბნებოდი რომ ვერ ცხონდები და დარწმუნებული იყავი რომ შენ ცხონდებოდი. ან შენ რომ ეღობები ადამიანს უფლისკენ მიმავალ გზაზე, უფალმა ხო ხელები გაშალა ჯვარზე და ყველა თავისთან მიიზიდა და ასე თქვა მიიკრა და შენ ამ დროს ეუბნები რომ ვერ ცხონდები. რა თქმა უნდა ცხონება მართმადებლობაშია, მინდა ხაზი გაუსვა ამას და აქ ორი აზრი არასებობს, მაგრამ იმ ადამიანისთვის შენ ხომ ესე თქვა დამახინჯებული მართმადებელი ხარ. თქვენით იდიდება ღმერთი, პავლე მოციქულმა, თქვენითვე იდიდება. ანუ ჩვენით წარმოჩინდება მართმადებლობა სექტანტებთან, ჩვენითვე დაიგობა. თუ შენ მართმადებელი ხარ და თავს იწონებ, გადაშალე ბიბლია, სახარება, მაგალითები მოუყვანე, ოქროპირი, ბასილი დიდი, ძალიან დიდი მამები, მაგალითები მოიყვანე, გაუმარტო, კომენტირება გაუკეთე წმინდა წერილს და დაამხე მისი უმეცრება. ეკლესიის ისტორიაში ყველა ფასეული შრომა შეიქმნა სექტანტებთან ბრძოლაში, ხო, ძირითადად. ეს ყველაფერი იმიტომ დაიწერა არიოზის წინააღმდეგ, თქვათ, ნესტორის წინააღმდეგ და ამას წინააღმდეგ და ეს ყველაფერი ჩვენში ეხლა არის საგანძური. ამას თუ შენ ხელი არ წაავლი, არ კითხულობ და მარტო მუშტიკლებზე გადადიხარ და ასე თქვა, ბზაგი ჭირავ ხელში და ჯვარი და სტიქარი გაცვია და წვერები გაქვს მოშვებული, იეღოვას მოწმე უფრო მტკიცდება თავის არწმუნოებაში და აი უყურე მართმადებელი თუნე ვინ ყოფილა, გაუნათლებელი უხეში, ბრიყვი, ბოროტი და მეუბნება რომ შენ ვერ ცხონდები. ჯერ ეგ საკითხავია, არავინ არ იცის ვინ ცხონდება და ვინ არ ცხონდება, ხო? ვინმეს ეგონა, მოდი შემოძვირფასებო და ვფიქრობ, რომ ის ავაზაკი ცხონდებოდა. რამდენი ადამიანი იმას ავაზაკს განეკითხავდა, ეჩხუბებოდა, აგინდებოდა, გვერდზე არისვავდა ალბათ, ხო? რამდენი ციგნობარი და ფარისეველი ანერწყვებდა და ამბობდა, რომ შენ ადამიანი არ ხარ, შენ ჯოჯოხეთში ჩახვალ და ასე შემდეგ. ერთმა თავიდან ბოლომდე ჩვენი ცხოვრება იცის, როგორ დასრულდება. ასე იცის ჩვენო პატრიარქმას და ამიტომ არის, რომ პატრიარქთა რომ მევიდა მამა გურამი, ალბათ განჭვირდა პატრიარქმა და მიხვდა რომ ეს ადამიანი მომავალი მოძღვარია და როგორც მამამ უძღები შვილი, ისე ჩაიკრა გულში, ხო?
მაგრამ ჩვენ რა მამობაზეა, რა ძმობაზეა ლაპარაკი, რა სიყვარულზეა ლაპარაკი. ჩვენ უკვე 60-ში ვართ, ბჭყალებში ზოგიერთები და შენიქ რა გინდა, სათა მე ვიქნები, შენიქ ვერ იქნები და ასე შემდეგ. იონ აკროპირი ხო გარკვევით ამბობს, რომ ისეთ ხალხს ნახავთო 60-ში, რომ გაგიკვირდებათო ხო? და ვინც გონია, რომ 60-ში შეიძლება იყოს, შეიძლება ისინი არ აღმოჩნდნენ. ღმერთმა ყველა დაიფაროს. მე მინდა ყველა შევახსენო, გიორგი უფლის ნება, რომელიც აი ნათლისღების დროს იკითხება ეგ მუხლი, პავლე მოციქულის სიტყვაა, რომ უფლის ნება ყოველი ადამიანის სხონება და ჭეშმარიტებასა შინა მოსლა. ანუ ღმერთს უნდა, რომ ყველა ქართველი, სომეხი, აზერბაიჯანელი, ინდოელი, ჩინელი, ყველა ცხონდეს, ოღონდ ჭეშმარიტებასა შინა მოვიდეს. ეს ახლა არ ეგ ვინმე არ იფიქროს, რომ ეხლა ეკუმენიოს სამპანეკუმენიოს გადაკეთ, ხო? ეხლა არის ესეთი შეხვედრები, გიორგი, აი ყატარში იყო ბოლო შეხვედრა, მსოფლიო რელიგიათა შეკრებები და იქ მუსლიმანები, ბუდისტები და ყალბი სახეებით, რა დაყენებული სახეები, თვითონ ჩვენ ერთი ღმერთის შვილები ვარ და რა მნიშვნელობა აქვს საიდან მიხვალ იმ ღმერთთან და კათოლიკები და მართლმადებლები საუბრობენ, რომ ჩვენ შორის რა განსხვავება, მარტო პაპის პრიმატიღა დარჩა და ჩვენ ერთნი ვართ უკვე და ბართლომეოსი თუ რომის პაპი და სისულელია ხალხო, რა სისულელია. ამას ეს არ შეიძლება. თუ შენ ასე თქვა მაცხონებელი სარწმუნოებას გვერდი აუარე, ვერც ხონდები, შენ როგორც გინდა გაიცინე და გაიღიმე და ერთად ყავადალიე და ჩაიდალიე და გადაიხვიეთ, ესე არ არის ხალხო. მაშინ რაღაცა მოვიდა ქრისტე, რაღაცა დაარსა ეკლესია, რაღაცა დაანთხიეს სისხლი მამებმა, ამდენი სოფლიო საეკლესიო კრება, გასაჭიროა სარწმუნოების სიმბოლო მრწამსი მაშინ, ხო? თუ არ ვიცით რომ ვთქვათ, ერთმა მოძღვარმაც ამასთანაც ჩვენ მეგობარ ტელევიზიაში, ბჭყალებში, ტაბულაში, რელიგიურ საუბრებში, როცა შეეკითხა ის ძვირფასი წამყვანი, რომ მართლმადებლები ხო ამბობთ, რომ მარტო თქვენ ცხონდებით, ეგ კი საკითხავია, საიდან იწყება მართლმადებლობა, დამთავრდება საკითხავია და ვიცით კიდეც, მართლმადებლობა იწყება მაცხოვრის განკაცებიდან და მთავრდება მეურეთ მოსლამდე, ხო? როგორ ასქვია, საიდან ვიცით, როგორ არ ვიცით, კრიტერიუმები ეკლესიაში არსებობს. კრიტერიუმი როგორ არ არის, რომ ეს ყველაფერი მამებმა სისხლით, ოფლით, ლოცვით, კრებებით მოგვიტანეს დაქამდე, შენ ახლა 29 საუკუნეში რა ცხადებ, რომ მე არ ვიცი რა კრიტერიუმ სად მთავრდება და სად იწყება ეკლესია. როგორ არის ცი? მისტიური სხეული თუ არის ცი, ქრისტიასი და წამსი თუ არის ცი და მეშვიდე საეკლესიო კრება არის ცი და ლიტურგიკული ძეგლები თუ არის ცი, ყოველ დღე შაბათკვირას იგალობება, ხო? ეს ყველაფერი გადმოცემულია, ეს არის უცილობელი ჭეშმარიტება, რომელიც არა ერთმა და ორმა მამამ, არა მსოფლიო კრებებმა დაადგინეს. ჩემო ზვირფასებო, და ამის ესე ხელაღები თქმა, რომ აი არ ვიცი საიდან იწყება, მე არ ვიცი ვინ ცხონდება, მაგრამ მე ის ვიცი. თავდაბალი იყო მამა. ხო, არა, ეს გასაგებია, ეს ნამეთარი თავდაბალობა ამარტონებაზე უარესია. მე კი იმას არ ვიცახრო, აი ზუსტად აქედან იწყება და აქ მთავრდება მეთქი, მაგრამ თუ მართმადებელი ხარ, უნდა იცოდე აი მართმადებელ ქრისტიანს, არა ქრისტიანს და გამოყოფდა სარწმუნოების სიმბოლო მწამსი. თუ მწამსი იცოდი იყავი ქრისტიანე, თუ არ იცოდი არ იყავი. დღეს ნათლიები რო სიცილით რომ ამბობენ ხოლმე, არც კითხვაც არ იციან სამწუხარო, ძალიან ბევრმა ნათლია მიმქმელმა და მეჯვარემ მამაოჩენოს ვერ ამბობე და მწამს და ამ დროს მშობლები ანდობენ მას შვილის სულს. ეს ყოლად დაუშვებელია, ეს ებათ სხვა თემაა, მომავალში ამაზე შეიძლება ვისაუბროთ, რომ ამაზე უნდა გადავხედოთ ხალხო. ისეთი ადამიანი დგება ნათლიად და მეჯვარედ, რომ სათა წარმოდგენა არ აქვს. შეიძლება რო კითხო რომ ქრისტიანი ხარ თუ არა, შეიძლება კითხოს რა შენი საქმეაო და მოკლედ თავადა ჯვარი იყიდოს, იარლი კი როაქ და ჩამოკიდული ძვირფასი ჯვარი და მშობელიც ყმაყოფილია, იმიტომ რომ ეს თანამდებობის პირია, რომელიღაცა კოალიციის წევრია და შვილს უკვე გარანტი აქვს მომავალში კეთილი და მშვიდობიანი ცხოვრების და ეს უკვე დამახინჯებული ფორმა. ხოდა შეიძლება ეგეთი ნათლები ქრებიან ხოლმე ბოდიშთ, როგორც სამსახურთო და კარგა გაქრება ვარა იქნება. ასე რომ ძალიან ბევრია სასაუბრო გიორგი და იმედი მაქვს რომ შენ როგორც ყოველთვის საჭირო ბროტო საკითხებს მოგვაწვდი და ჩვენ მამები ასე მინდა აღნიშნო რომ ძალიან ზვირფასი და კარგი მამები მოგყვა. მამები ყველა ზვირფასი და კარგები არიან, მაგრამ ძალიან დიდი მამა. შენ ყველასთან პიროვნული მეგობრობა გაკავშირებს და აი იგზნობა ყოველთვის რომ მე და შენ თუ მეგობრები არ ვიქნებით, ხა ჩვენ რელიგიაზე ვერ ვილაპარაკებთ, ხო? იმიტომ რომ მე ხა დაძაბული ვიქნები, ესეთი რამე არ ამკითხოს ახლა ამან რომ ჩამჭრას თქვა და შენ ჩვენ ხარეზე ხარ და მე შენ ხარეზე ვარ და წარმოიდგინე წამყვანი რომ ებრძვის მართლმადებლობას, პატრიარქს, საპატრიარქოს, ხო, რა საშინელებაა, არა? მე უნდა დაძაბული ვიჯდე და როგორ დავიცვა თავი შენგან ახლა ფაქტურად და არა რა უნდა დავიცვა შენგან თავი, ხო? საკმარისი მტრები ყავ ეკლესიაში და ახლა სტუდიაში ვიკამათო და ვიჭხობთ, მეგონი არ იქნება ლამაზი და ასე რომ მე მინდა რომ ყველა ადამიანმა სიკეთე გამეკეთოს და მეც უნდა ყველას გავუკეთოს სიკეთე. მე არ მინდა რომ ვინმე ბოროტება გამეკეთოს, არ მინდა რომ ვინმე ფეხი დამიდოს, ორმო ამომითხაროს და არც არავის არ დაუდე ფეხს და არ მინდა რომ განმეკითხონ და არ განვეკითხავ, ხო? აი ძალიან მარტივია, მაგრამ ეს საქმეში აღსრულება გიორგი ცოტა ძნელია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ჩვენ მაინც გვინდა არ გვინდა ბოროტებისკენ ვართ გადახრილები უფრო სამწუხაროდ.
ეს ჩვენ დაცემული ბუნების, ანუ ხიბლის მდგომარეობა და ხიბლშია ყველა ადამიანი, როგორც სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ბრძანებს, თუ ვინმეს უნდა რომ განიკურნოს ამ პარტაუნებისგან, თავმოყარეობისგან და ხიბლიდან, აი ამბობენ ხოლმე აღსარებაში მრევლი, რომ აი ამ პარტაუნებაში ჩავარდი, ცოტა ჩავე, ცოტა მოვიხიბლე და რაღაც ესეთია. არა ჩემო ძირფასებო, ყველანი დაზიანებული ბუნები თავართ, ყველა ხიბლში ვართ და აი წარმოიდგინე გიორგი, რომ სავანტყოფოში ვისაც ღვიძლი ტკივა, რო უთხრას, ვისაც გულის ტკივა, ისმა შეიძლება ავანტყოფოში საცოდა. აი ესეთი მდგომარეობა ხარ, მე შეიძლება ამ პარტაუნებაში ვარ, შენ თქვათ გემოთმოყარეობაში ხარ, ის სხვა ცოდვაშია და ერთმანეთს დიდიქით უნდა მოვეფეროთ და ჩავიხუტოთ და ერთად ერთობით და სიყვარულით განვიკურნოთ ყველა. რა საბრალოები ვართ, რომ ხა დავიწყო, შენ დაბალი ხარ, შენ მაღალი ხარ, შენ მსუქანი ხარ, შენ გამხდარი ხარ, შენ შავი ხარ, შენ თეთრი ხარ, შენ სომეხი ხარ, შენ ქართველი ხარ და ადამიანები აი ესეთ, ესე თქვა, დაპირისპირებაში ატარებენ დარჩენილ ცხოვრებას ამ ღვთისმსახურებას გიორგი და ისე მოვა უჩინო სიკვდილი და ისე მალე აკვრის იარაღს, რომ მე ხვეწები ხომ ცოტა კიდე მაცოცხლე ხომ ერთურა ვიქნებ კიდე და ღმერთი გეტყვის, რომ რაც გაცოცხლე სულ ბროტებას თესავდი და აღარ მინდა რომ ბროტება თესო და იქნებ აჩერებს ხანდახან ღმერთი ადამიანის ცხოვრებას იმიტომ სიკვდილით, რომ აღარ დააშავოს მეტი ხომ. აი რატომ არის რომ ხშირად კარგი ადამიანები უფრო ასე ვთქვათ ადრე მიდიან ამ სოფლიდან, იმიტომ რომ მან ფაქტიურად თავისი სიკეთე და ძალიან ბევრი რაღაც მადლი გააკეთა და ღმერთს ეწოდება ის რომ იყოს ბროტების გვერდით და გაყავდა. უფრო ბროტი ადამიანები დიდხანს სოცხლობენ ხშირად, ღმერთი ასდის რომ იმ ავაზაკივით იქნებ ორმოები აღარ ამოუთხაროს სხვას, იქნებ ლაფი და ჭუჭყი აღარ ესროლოს სხვას, იქნებ შეინანოს და ასე შემდეგ. ახლა ესეა გავიგოთ რა მე რომ რაღაც დოგმატივი თქვი რომ ადრე ვინც კვდება ყველა წმინდანია და ვინც გვიანყდება ყველა ანგელოზი. ვოთ მაგალითები არის ამისი ძალიან ბევრი, რომ ღმერთი ღმერთს არ ეჩქარება ხო. ჩვენ ხანდახან გვითქვია ხოლმე რომ ღმერთ რატო არ მოკლავ ადამიანს, რატო არ დაამხობ თავზე ყველას და ღმერთმა იცის ჩვენი მომწიფების ჟამი, როდის მოხდება ჯვარზე, როდის ავახელთ თვალებს ავაზაკივით და ვეტყვით უფალო იესო ძე ღვთისაო შემიწყალე მე ცოდვილი და შეიძლება შეწყალებაც ვერ ავთხოვოთ და უბრალოდ მომიხსენიეთ სასა შენახარ იქ. რა ვიცი, ეს ყველაფერი არის მარგალიტები, რომელიც წერია სახარებაში, მაგრამ სახარებასაც სამწუხაროდ ადამიანები აღარ კითხულობენ ხო. ყველა ეხლა დღეს არის ასე ვთქვათ მიმსხვდარი კომპიუტერთან, ნიჭიერთან, ვთქვათ რაღაც შოუებთან, რაღაც ის რაღაცეთა ადამიანს რომ ვეუბნები, აი უყურე თქვათ რელიგიურ საუბრებს, აი საპატრიარქოს არხს უყურებ, აუ სათმცალია, რასაკეთებ? და თქვათ შესულია და რაღაც ისულილეს უყურებს, თქვათ იქ Facebook-ზე რაღაცას რაღაცას ეოუმება. ქალაქში ხო ცხოვრება გამეიწება გიორგი ხო, სანამ Facebook-ზე არის აფეთქებული ფაქტიურად და მოკეთ არის როგორც კი რაღაც სიტყვას დაწერ, თქვათ რაღაც შეგეშა და დამთავრებულია შენ, ესე უკვე ჩაძირული გემი ხარ ფაქტიურად, ისმის ბილწიტყაობა, გინება, ჩხუბი, მე მთელი დღე ძილში ატარებენ და საღამოთი ძალებს რომ მოიკრიბავენ, ისე ვიწყებენ ჩხუბს. ამის მაგივრად რომ მიწერეთ რომ მიყვარხარ ძმაო, ღმერთმა დაგლოცოს, რამე კარგი მიწერე. ესეთი რაღაც ტრადიცია ჩამოვაყალიბე მე ჩემ როლში, რომ დილდა რო გათენდება 6 საათზე ჩემ როლს მე უგზავნი სწავლებებს, შენს გიგზავნი ხოლმე და ყველა კარგად ამეზე. დაჯობია ამას რომ დილით მოგივა სერაფიმ საროველის სწავლება, ივანე ოქროპირის სწავლება, ანუ ეს ხო თელი დღე დამუხტული ხარ დადებითად. ალბათ ამ ფიქრინდა დამხმარე ესე ჯერ რომ მოგივა რომ აი სასაგნახავო უნდა ქცევა და უნდა გეჩქუბოდა შე ესეთო და ისეთო ხო. ადამიანი წარმოიდგინე უკვე თელი დღე არის გაბოროტებული, ეძებს უკვე მტერს ყველგან ხო, ან სადარბაზოში ან სკვერში ან სადმე, რომ თქვა თავისი მტერი ნახოს და ყველა უკვე მგონია მტერი. ადამიანი ადამიანს მგელია ფაქტიურად და ამ დროს თითქმის ყველა ჯვარს ატარებს, მონათულები არიან ხო, უყვართ პატრიარქი, 93% ეკლესიას ასე ვთქვათ მიიჩნევს ყველაზე სანდო ორგანიზაცია და ამ დროს ერთმანეთს ჭამთ, ვიღრინებით, თითქმის ყველა სუფრა ქორწილია თუ ნათლობა მთავრდება ჩხუბით, აყალმაყალით, ნებისმიერ ასე ვთქვათ შუქნიშანთან. ნახეთ როგორი ასე ვთქვათ სიგნალები ისმის, თუ ოდნავ ადამიანს დააგვიანდება მანქანის დაზრა და ასე შემდეგ. ცოლი ქმარს ეჩხუბება, ქმარი ცოლს, შვილები ამ ჩხუბში და ბოროტებაში იბძვიან. ხო მაგათად ყველა ცოლს ხო უნდა რომ ქმარიო სახში მოვა, თბილად მოთბილად დაელაპარაკოს და თავზე ხელი გადაუსვას ხო. შედალოცლო შე რომ ასე გინდა, შენც ასე დახვდი შენ ქმარს რომ მოვა და უთხარი ჩემო სიცოცხლე, ჩემო სიხარულო, ჩემო ცხოვრება, სად იყავი, რატომ დაიგვიანე, ხომ არ დაიღალე? აბა რა მოიტანე მაშინ რო ჯიბეებისკენ იყურები და მაშინ რო თქვათ პარკებს რო უმოწმე ხო. ეს უკვე აგრესიით ხვდები იმ ადამიანს და თქვათ კაი ხასიათზეც რომ მოვიდეს,
უკვე და ამას ყველაფერს ბავშვები დაძაბულები უყურებენ თუ სახში არიან და თუ სახში არიან და კომპიუტერთან არ არიან მიდაჭულები ფაქტობრივად ხო მაგრამ მაინც ხო არიან ესეთ მდგომარეობა რომ ვიღაცას კიდე უხარია მამის დაბრუნება სახში ხო აი სამწუხაროდ გიორგი მამაკაცი სახში ისე შემოდის და ისე გადის რომ შეუმჩნეველი ხდება იმიტომ რომ სერიალებს უყურებს დიასახლისი შვილები ნუ არ მინდა კიდე ახლა თქვა დაიწყო და ეს ეს ოჯახი ხო ოჯახი აღარ არის ფაქტობრივად არა ხო უნდა იყოს სიხარული რომ мама მოვიდა სახში რა მოიტანა რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ხო მოვიდა ან დედა წავიდა სადღაცა შეიძლება ქალი ისე გაუდეს 1-2 დღე ან 1-2 ერთმანეთს ვერ დაიხვენ სახში ერთმანეთს ვერ შეხვდნენ სამწუხაროდ რა და ეს არის ზუსტად აი ამ ქაოსური ცხოვრების ბრალი მე უკვე აღარ მაინტერესებს ჩემი ცოლი რა სიტყვის ჩემს მე უკვე აღარ მომა და შემი ქმარი რა სიტყვის ჩემს მოწონვარ არ მოწონვარ გავხდი გავსუქდი ჩხუბობ, თქვა თმები შეგებილი მაქვს, დავარცხნილი ვარ, უკვე ეს აღარა ინტერესებს, ხო მარტო ერთადერთი ის რომ აი რა ვჭამოთ, რითი გავერთოთ, სად დავისვენოთ, თუ დასვენება უკვე დიდი ფუფუნება. აი მოკლედ რა იმაზეა უკვე მუცელზეა გადასული ყველაფერი, გიორგი, თანხაზეა ყველაფერი, ვერცხლის მოყარეობაზეა გადასული ყველაფერი და აი мама ასილარი მინდა. იარე უნდა მამიკო როგორ ახარ ან რაღაცა მოეფერე ყალბათ მაინც მოეფერე რომ ფული მოგცეს ხო აი მაშინვე ფული მინდა მაშინვე ეს მინდა მაშინვე ეს მინდა აი გეუნდებით ხო მე ჩემ თავზე კი არ ვიძახე ხოლმე მადლობა ღმერთს რომ ჩემ სახლში ასე არ ხდება ერთმა დავიფაროს ასე ხდებოდეს ხო მაგრამ რაც ხდება ეს ყველაფერი ჩვენ ყურამდე ხო მოდის ეს ყველაფერი ხო ჩვენ ხო გვესმის გიორგი არა აქედან გამომდინარე აი დედებო ცოლებო ქმრებო მამებო შვილებო როგორც გინდათ რომ შენი და ძმა მოექცეს შენ სიცე მოექეც იმას ხო არ გინდა რომ შენ მაძმამ თავში ჩაგარტყას შენ ნუ მიაყენებ შეურაცხყოფას ხო გინდა რომ ცოლი დაგხვდეს თვილად შენ გინები და ჩხუბით ნუ მოხვალ სახლში წყევლით ნუ დახვდები მეზობელს ხო გინდა რომ უყარდე და შენ ნუ ამიანერჭებ და ნუ იტყვი მასზე ცუც ხო სიტყვით დაკოდილი ადამიანები ხო იცი გიორგი რომ ძალიან ძნათი კურნებია აი საკმარისია შენ იჭორაო შენ სახლობელზე ის უკვე მაშინვე გაიგებს იმას თან ძალიან გაფორმებული ესე თქვა სიტყვებით გაიგებს რომ დაამატებენ კიდე რა შეიძლება ისე არავთქვი მაგრამ ისე დაამატებენ რაღაც რაღაცებს და მე მთელი სოფელი რაიონი корпуსი ქალაქი ჩიხი უბანი ცხოვრობს დაძაბულ მდგომარეობაში ერთმანეთს უკვე ყალბათაც აღარ უცინიან თუ კაცების რაღაც დავლა ჩავლენ და უნდათ რომ დაისვენონ და ორი ჩიქა დალიონ იქიდან ცოლები წყევლიანე ჩხუბებიან აქ თქო ნარცი თამაშებენ დომინოს და არის გაწევ გამოწევ იმის გამო რომ დაისვენონ და ერთმანეთს დაუთმონ და თქო აღიარონ შენ ჩემზე ძლიერი ხარ და ნუ აზლიზლიერე და ნარჩი და დომინოს ძლიერი იმის გაუგია და ასეთი ელემენტარული რაღაცები და ასე ცხოვრობს გიორგი თელი ქალაქი ასე ცხოვრობს თელი საქართველო და ამ დროს მტერი თავისას აკეთებს ბოროტი ისეთი ხალხი ვისაც ჩვენი ტერიტორია უნდა ჩვენი სახლი უნდა ჩვენი ოჯახი უნდა ჩვენი მანქანა უნდა ჩვენ თვალი ჩვენს ქონებაზე თვალი უჭირავ და ამ დროს მტერი იცინეს და კვდება სიცილეს როგორც ნათქვამია და ჩვენ ერთმანეთს ქართველები ჭამთ და მალე ალბათ მოვსპობთ რა სამწუხარო მდგომარეობა იმ დღეს იყო мамаო შემთხვევა ესეთი რომ ერთ ადგილას ვიყავი ხა არ მინდა ის პროფესიის ადამიანები დავასახელო და მიხვდებიან ალბათ და 5-6 კაცი საუბრობდა იმაზე რომ აფხაზეთი უნდა დავიბრუნოთო და ყველაფერი უნდა დავიბრუნოთ რაც დაკარგული ტერიტორიები გვაქვს და ამ ადამიანებს ერთმანეთი ძულთ და ეზიზღებათ და მე უთხარი რომ თქვენ ჯერ ერთმანეთი დაიბრუნეთ მეთქი და მე ისინი შეხედავ რომ ერთმანეთი გიყვართ ხო ნუ აი ესეთი მაღალი პროფესიის ხალხი არიან ალბათ მიხვდებიან რა მუშაობ მათთან ერთად და ერთმანეთი იჯდნენ და ეზიზღებოდათ мамаო და მე ამბობდი რომ იქო რომელიღაცას აფხას უნდა უყარდეო თო ჩვენო და უნდა თქვას რომ საქართველოსთან ის რომ უყურეს мамаო რომ ესე გვეზიზღება ერთმანეთი კურიერი იქნება თუ ნებისმიერ რაღაცა რვა კაცის კვლელობით რო იწება ესეთი რაღაცები ხდება ვინ შემოგიერთდება ხო ნახა ეს ხო აბსურდია мамаო და არის რაღაცა სხვა мамаო სამწუხაროდ დღეს თქვენი თქმის არ იყოს რო რომელიც არ ჩანს ეხა ეხა თქვენ ახსენებთ გარდაცვალებას ხო ადამიანის ხო და კაი ადამიანები ადრე მიდიანო ხშირად ხო ხშირ შემთხვევაში ემთხვევა ხოლმე ეხა мама ტარილი რო გარდაიცვალა კერესელიძე აი ჩემთვის აი ჩემთვის ყველაფერი იყო ეს ადამიანი ძალიან ბევრი რამე მასწავლა მან და ხოლოს გიორგი ძალიან კარგი დიახ мамаო და აი როგორი ის იყო იცით აი რას მივხვდი იცით ეს ადამიანი იყო სტუმრად ამ ქვეყნად мамаო ღმერთმა სტუმრად მომივლინა და რაღაც ალბათ მეც არ ვიყავი და ჩვენც არ ვიყავით იმის ღირსი რომ ესეთ კარგი ადამიანს ჩვენს შორის ევლო და რაღაცნაირად იმასაკნა რა ქვია წავიდა ისე მაგრამ იმხელა რაღაცა დატოვა мамаო ამას თუ გამოვიყენებთ კარგი იქნება იმიტომ რომ მაინც იქ დაი სადაც დაიგეგმა ხო იქ მოხდა ისევ და მისი დაბადება და მისი შობა და რაღაცნაირად გვახალისებს ხოლმე უფალი ამი და ეს კარგი არ ჩანს ხოლმე სამწუხაროდ
ხვალმას დაასაფლავებენ, ხვალ არა, ხუჩაბაც ასაფლავებენ. მე შემდეგში 23 წელს სამწუხაროდ ადამიანებს ხოლმე მრევლს გეუნებით, სამწუხაროდ მამო ესე ხდება ხოლმე. მამა კონსტანტინეს შემთხვევაშიც ესე მოხდა, რომ წლის თავზე ხუთი კაცი მოვიდა მრევლი, რომელ კაცსაც სიტყვაზე 5000 კაცი ყავდა მრევლი. კოღუაშვილი გარდაიცვალა, ისიც ჩემთვის ყველაფერი იყო ეს ადამიანი. აი ეს რაღაცები ხდება, დაასაფლავებაზე ორი მღვდელი იდგა. ყველგან იქადაგეს ეს, რომ სირცხვილი იყო, იმიტომ რომ მისი სულიერი შვილი მარტო ერთი 20 კაცი იყო სასულიერო პირი გამხდარი და აი მამო, აი ეს სამწუხაროდ ჩვენ თვითონვე გჭირდა. მე ისიც არ მეკვის ხოლმე მამაო, რომ აი სექტანტებს რომ ესე ცუდად ექცევენ, იმიტომ ჩვენ თვითონ ჩვენშივე ეგრევე ქცევით და რაღაცა ერთმანეთს იმაშვებით, აქვე იქ დაეზარა ვიღაცა მღდელს მოსვლა თუ სტიქაროსას ან მედავითნეს, მამოთ აი გეფიცებით ყველაფერს 7 თუ 10 სასულიერო პირი იყო მაქსიმუმ, ისიც საპატრიარქოდან უწმინდესის გამოშვებული მღდლები მამაო. თორე ისე არის, აი საერთოდ არავინ არ იყო, როგორ შეიძლება მამო ესეთი რაღაცა, ხო არ შეიძლება? ესეთი ადამიანები რო გარდაიცვლებიან, იმას რო აჩვენებს შედაროცვილო ბარნოვზე ვიღაცამ 15 ტყვია რო ისროლა, ის აჩვენე რო სასულიერო პირი ესეთი ღირსეული ადამიანი, რომელმაც საქართველოს იღვაცა, ხო, გარდაიცვალა, ხო, და ხალხი მივა იქ სასულიერო პირი, მაგრამ ყურად მისაქცევსაც არ ხდიან მამაო, თვითონ მღვდლები რომ მივიდნენ, ხო იქნება რაღაცა ვიღაც ტელევიზია მიაქცეს ყურადღება, სადღაც გამოაცხადებენ, ხო? არა მამაო, ეს რაღაცები არ ხდება და თუ შეიძლება მამაო აი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის ხო თავის თავს უკეთეს, მე ის მღვდელი რომ გარდაიცვლება თუ სტიქაროსანი თუ ვინც იქნება, იმისაზეც არ მივლენ, ხო ხალხი? იმიტომ თვითონ როგორც არ დადიოდა, ისე არ მივლენ მისაზეც, ხო? აი თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით, ბოდიში გიხდით მამაო, ცოტა ისე ტკივნეული თემა არის, მაგრამ უნდა მეთქვა რა, აი ძალიან გული მე ხა ჩემი დაკრძალვა წარმოვიდგინე, ძალიან ბევრი ამაზე ჩამაფიქრე გიორგი და მეც აი მაგათა ჩემ მე შემცხვე ხა შენ ამ სიტყვას ლაპარაკობ, იმიტომ რომ მეც არ ვიყავი ამ დაკრძალვაზე, არ თათ ახლოს არ ვიყავი მამა კონსტანტინეს, რა მნიშვნელობა აქვს ამას, ახლა ვიყავით თუ ახლა არ ვიყავით, ხო სასულიერო პირის დაკრძალვა უნდა იყოს ქადაგება. რა გასაკვირია გიორგი, მაცხოვარი რო შეიფხრეს და ასე თქვა გოგოთას რო შეუყენეს, ვინ მიყვებოდა მას, ხო? ივანე ოქროპირის ქადაგება არსებობს, რომ აი ავაზაკსაც კიო ვიღაცა გააცილებდა უბოლომთეოდ, ოქროპი მაცხოვარი წარმოიდგინეთ, ხო? აი რა საშნელება ეს, აი მოგითხოთ მე ახლა ძალიან ბევრ ამაზე დავფიქრდი და ეს ერთ-ერთი ნიშანია კიდე იმისა, რომ ჩვენ უკვე შევაბიჯეთ აპოსტასიის ხანაში, გიორგი. თათ ის ადამიანებიც არ ტყუიან, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, რომელიც წინ უძღვის აპოკალიფს. განხმება სიყვარული მრავალთა და სიყვარულის განხმობა დაიწყება ეკლესიიდან. ეხლა ვინც უკვე გამხმარი და დამჭკნარია, იმას გასაკვირი უკვე არაფერი აღარ და ღდელი ხო, როგორც პავლე მოციქული ტიმოთეს ეუბნება, სამაგალითო უნდა იყოს სიტყვით, საქმით, მოღვაწეობით და როცა უკვე ღდელი არ არის, ერთ-ერთი ასეთი თანამედროვე პატრიარქი არსებობს, რათა მოძღვარმა საბერძნეთში ქადაგა სისხლის გადასხმაზე, ანუ დონორობაზე და წირვის მერე ისე კარგად იქადაგა, რომ მთელი მრევლი წავიდა და გადაუსხეს სისხლე, თვითონ არ წავიდა. როგორცამ ჩაილაპარაკა რამდენ ქადაგება თვითონ წასულიყო და თვითონ გადაესხაო სისხლი, ხო? აი დარწმუნებული ვარ, რომ ის მამბები ახლა ვისაც ეკუთრონდა მისოდ არ მივიდნენ, ძალიან ლამაზად და კარგად ქადაგებენ ამბიონიდან, მაგრამ აი საქმით ფაქტიურად შეიძლება არაფერს არ აკეთებდნენ, ხო? წმენა საქმეების გარეშე არის კუდარი და ჩვენ ჟღარუნარ გვალები და წანწკარა წინწილები ვიქნებით თუ სიყვარულის გარეშე ვიქნებით და სიყვარულის განაჩენ ვიქნებით უდლები. აი უდლები რომ არ მივლიან უდლის დაკრძალვაზე, ხა წარმოვიდგინე ისინი ვის დაკრძალვაზე მივლიან, რა შეიძლება ამ სოფლის ესე ვთქვათ წარჩინებულებთან მივიდნენ, რომ ვთქვათ კამერები რო გადაიღებენ და ინტერვიუ ჩაწერონ ძალიან ცევდიანი ხმით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რაცა ვიცი რომ ახლა არავინ არ დამაფიქსირებს და არ დამსვავენ ცნობილ ადამიანების გვერდზე, შეიძლება არ მიხვიდე, მაგრამ როცა 5-6 კამერა იღებს და თქვა საპატიო დაკრძალვაა სამებაში და მოკლედ არის ერთი ამბავი, შეიძლება ძალიან ბევრი და ასე არის ხოლმე. სამწუხაროდ ერთ მაგალითს გეტყვით გიორგი, როცა უწმინდესი მიდის ხოლმე საპყრობილეში, ძალიან ბევრი ღდლები ცდილობენ რომ გაყვნენ საპყრობილეში, ისე საერთოდ არ დადიან და როცა უწმინდესი მიდის, მაშინ უნდა ყოლას რომ კადრში გამოჩდეს და თქვა აი დაანახოს თავის მდეს, რომ აი მე უწმინდესის გვერდზე რო ვიდე კი ხო დაინახეთ არა საპყრობილეში და ამ დროს სამწუხაროდ ახლა არ ეწკინოთ არავის, მე პირდაპირ ვიძახი მაგალითი მინდა მოიყვანო რომ მათ ეს გაიგონ რომ არ ეკუთნით არანაირად და დგენან იქ სადაც არ უნდა იდგნენ, ხო, რატო რომ დაფიქსირდნენ. აბა მამა კონსტანტინე თქვა ისეთი ადამიანი ყოფილიყო უფრო იყო ძალიან საინტერესო პიროვნება, ძალიან საყვარელი, ძალიან პატიოსანი, მაგრამ
ვიღაცებს არ აინტერესებთ ეს ყველაფერი და თუ მამა კონსტანტინეს დაკრძალვაზე 7 რა ყოველდელი იყო მათ დაკრძალვაზე შეიძლება 1-2 არ მივიდეს ხო ანუ ახაც ლაპარაკი ემაზე რომ ახლა მე როცა ცუდათ ვიყავი გიორგი რამოდენიმე წლის წინ ძალიან ბევრი ადამიანი მოდიოდა და ნახულობდა ხო ახლა ეს ყველაფერი ხო ქადაგებაა ჩემთვის იმის მე როგორც კი გავიგე რომ რომელიმე სასტუმრო პირი ცუდათ არის ეგრევე პირველი გავურბოდი ხოლმე რომ ხო მახსოვს რა სიკეთეა რა სიყვარულია რომ მოძღარი მოვა ან თანხით შეგეწევა ან გეტყვის მამაო როგორ ახარ ძმაო და გაზიარებს და დაგლოცავს პარაკლეს გადაგიხდის აქედან ეს უცხოანაირი მამაო გამოვიდა ანუ გავშევივსე გავძლიერდი მრევლი უფრო შემიყვარდა ძმობაში ახლა მაგალი ცვაძლევ სხვა ახალგაზრდა მოძღვრებს რომ აი მე ვიყავი ცუდად და თქვენმა ლოცვამ გამკურნა თქვენმა თანადგომამ გამკურნა ხლა გარდაცვალებული ჯერ არ ყოფილვარ რომ ეს გავიგო მაგრამ ფაქტია რომ აი ხო გიორგი ეგ საკითხი რა ჩვენ წამოჭერი არც ვიდი სასულიერო პირისგან არ გამიგია მე იმიტომ რომ ყოა ჩვენ უძლები ამას ვერ ხვდებით სამწუხაროდ ხავ და შენ ერის კაცმასტი ქაროსანმა ეს რომ დააფიქსირე მე მგონი დღეს ძალიან ბევრი მოძღვარი ამ გიყურებს ან გვისმეს ან მოგვისმეს და ეს ჩვენთვის საცნაური უნდა იყოს რომ აი ყველაზე დიდი ძმობა და ერთგულება უნდა გამომჟღავნდეს მაშინ როცა კაცი გარდაცვლილია და არაფრის გაკეთება უკვე აღარ შეუძლია ხო როცა ახლა კარგად იყო და ცნობილი იყო და ასე იყო და მიდიხარ და ეძმაკაცები და იქით გინდა რაღაცა მისგან ეგ ვერაფერი ძმობა და ვერაფერი კაცობაა ხო კაცი აღარ არის ფაქტიურად ხო შეიძლება ამ დროს ცოლმაც ისე ვერ იტიროს შეიძლება და გუდელმა გუდელი ხომ უნდა დაიტიროს მაგრამ ფაქტი სახეზე რომ ბიბლიაც ამას გვეუბნება რომ იქაც ვერ გამოიჩინეს თადმირობა მოციგულებმა და მათი მოძღვარი და მასალებელი გოლგოთაზე მიატოვეს ერთი იოანე იყო სიყვარულთ ახსებილი რომელიც არ მოსცილებია მაცხოვარს და მე დღეიდან შენ სიტყვებს ძალიან ბევრ ადამიანს გადავცემ გიორგი და მე თვითონ ჩემ თავს შევახსენებ ძალიან ხშირად რომ ასეთი რამე არ დაგვემართოს კიდევ აი ჩვენ გადაცემას სკოლიოთ მინდა რომ გაყვეს რომ როგორც ჩვენ გვინდა რომ სხვები მოგვეკცნენ ოქროს კანონი ასე მოვეკციეთ სხვას ჩვენ დაკრძალავზე გვინდა რომ ბევრი ხალხი იყოს და ბევრი მოძღვარი იყოს ჩვენ ახლა ყველგან ვერ წავალთ მაგრამ ასე ქვეკუთნის წასვლა ყველგან უნდა წავიდეთ გავცეთ პური წყალი ღვინო მადლი სიკეთე ღიმილი ერთმანეთს მოვეფეროთ და ჩავიხუტოთ თორემ ისე შემოაბიჯებს ანტიქრისტე და უკვე მისი ნაბიჯების ხმა ისმის ფაქტიურად მისი ნაბიჯები არის სიცივე შური ბოღმა დაპირისპირება გარყვნილება გილსიტყვაობა LGBT მაიმუნობა და მასხარობა ყველაფერს არის ანტიქრისტეს ასე თქვა წინა მორბედობა თორსა ის შემოაბიჯებს გიორგი მე როკვე ვეღარ მივხვდებით იმდენად გადაგوارებული იქნება საზოგადოება რომ მე ვერ მივხვდებით ვინ არის ნორმალური ვინ არის არანორმალური ვინ არის ქრისტე და ვინ არის ანტიქრისტე თვითონ ქრისტეს ბრძანებს რომ მე მამაჩემის სახელით მოვდივარო და არ მღებულობთო და ისო თავის სახელით მოვაო და იმას მიიღებთო პირდაპირ ამობს ამას ქრისტე ანუ ანტიქრისტე მოვა როგორც ამ სოფლის თავადი როგორც მილიარდელი მილიონერი აი ბიძინა ივანეშვილი მოვიდა და თელი საქართველოს ფეხბურთში გაგონაღეთ და ზარმაგი ანტიქრისტე რომ მოვა თელი საქართველოს კი თელი მსოფლიო დაუჩოქებს და აქ ფულზეა და ბიძინაც ხო არა ბიძინას კი არა ხო მოდი ხოლმე აღიაროთ ხო ხოლმე ბატონი ბიძინა აი კაცია და ღმერთმა კარგად ამყოს მაგრამ მის ფულს სათ აყვანი ასე თქვათ ადამიანთა მოდგმა ქართველობა აი ჩემ როლს გადაგება შეიძლება უთხარი აი კიკო რო გაიხდეს ხო თაშხიაში ამ ბევრი ფული აქვს ბაბა ამას და გაიხადა ქალმა ხო ასეთი რა ბევრმა გაიხადა ამ დროს ხო და ამ დროს ჩვენ არ უნდა გავიხადოთ და უნდა შემოსილები იყოთ ქრისტეში ყველაზე მეტი ფული და შემოსავალი აქვს ქრისტეს ყველაზე დიდარი არის ღმერთი ყველაზე მეტი აქვს მას და მოგცემს თუ თხოვთ იმდეს რაც ჩვენ გვჭირდება და რაც არის აუცილებელ ღმერთია სიყვარული ღმერთია სიკეთე ღმერთია ბედნიერება ღმერთია ნეტარება არ შეიძლება რომ დიდ ადამიანში ნეტარება ეძებო მათხოვრად გახდე მასთან დაემონო ელაქუცო ლაქიად გაუხდე და ასე შეიძლება რომ ის დაუყრი ის მიხვდება ამას და შენ მას უნებრივია მასთან ვერანაირი ურთიერთობა არ გექნება ასე რომ ასე ვიფიქრო დღეიდან ჩემო გიორგი რომ გავიგოთ ვის რა უჭირს ვის რა დახმარება ჭირდება ხა ბევრი იტყვის რომ აი ხა მე არ ვიცნობდი მე არაფერი არ მაქვს ხო შეგიძლია კუბოს მაინც წავალო ხელი საფლავის გათხრა ხო მაინც შეგიძლია ყვავილები რო ატარო ეგ ხო მაინც შეგიძლია ან სუფრის გაშლაში მიეხმარო ან სამძიმარი უთხრა ეგ სიტყვები გიორგი ვიზიარებ იცით რა მხელა დანიშნულების არის შეიძლება არ მიფიქრი ადრე მე მგონა რაღაც სიმბოლური ნათქვამი იყო მაგრამ ეს ქართული სიტყვა ვეზიარები ასე თქვა ვიზიარებ ჩაეზიარა გაიზიარა აი ძალიან საინტერესო სიტყვები და მე მინდა რომ აი თქვენი ეთერით мама ნატარიელის ოჯახს სამძიმარი გამოუცხადო სასულიერო პირების სახელით და мама კონსტანტინეს ოჯახს შენდობა ვთხოვოთ რომ თუ ჩვენ იქ არ ვიყავით თაცა უნდა ყოფილიყავით იმიტომ რომ мама კონსტანტინე მართლა ღვაწმოსილი პიროვნება და კარგი ადამიანი იყო და
ასე თქვა ცნობილი სახე იყო ეკლესიაში. მაგრამ ასე ყოფილა თუ ადამიანი რო აღარ არის, მე აღარავის აღარ აინტერესებს. ღმერთმა ყოლა დაიფარო სამდგომარეობიდან ჩემო გიორგი. იქ ძალიან დიდი მადლობა მამა, ეს ადამიანები, ეს ორი მოძღვარი იყო ჩემსაი, ყოველს დიდი მაგალითი, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად და უბრალოდ გარდაცვლილები ვინც არიან, აი იმ ხალხში. ერთი გადაცემა შეიძლება გარდაცვლილებულ მოძღვრებზე რომ მოვაწყო და გავიხსნა მამა თომა ჯაჯანიძე. და ეს ძალიან ბევრი ერთი კოლორიტი და კარგი მოძღვარი ყავდა ეკლესიაში. იქ მამა საბა იყო კუჭავა და უამრავ დიდესი ღვაწლი აქვს და აუცილებლად გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით მამა გადაცემას და იდეა ხო გიორგი და იქ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენეთ მამა, მართლა გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით მამა. თან მინდოდა სამწუხაროდ ეხ თქვენ რო ხაზი გაუსვით რომ იმას რო ის ადამიანები ვინც სიტყვაზე ესეთი დიდი ადამიანების ჭირის უფლობას რა მათთვის პატევი უნდა იყოს, რომ მათთან მათი ჭირის უფალი იყო, ხო? არ კადრულობენ და ვერ მიდიან, ხო? ამ დროს ვიღაცა ბანკირს, მამა, უნდა თქვა, ძალიან ცუდად შეიძლება ჟღერდეს, მე ვახშე ბანკირები. დიახ, მე ვახშე ბანკირს, რომელმაც სიტყვაზე სახელიდან გამოასახლა 200 კაცი, რაღაცა მოუკვდება ცოლის რაღაცა ბაბუა და მიდიან ხოლმე, რა ვიცი, კოლონა მხდება ხოლმე და მოდი წესმე აუგებ და ჭკუაზე არ არიან ხოლმე. აი ეს ადამიანები, მამო, აი ეს ხომ არ არის, მამო, პრობლემა ჩვენ, იმიტომ რომ ისევ იმ საკითხთან მივალ, მამო, იმიტომ რომ აი სექტანტებთან დაკავშირებით, მოქცევასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აი შეიძლება ეს ადამიანები, რომლებსაც ქრისტიანები გონია თავი და რაღაცა ძალიან რაღაცა ღვაწლმოსილი ან მამები ან მსახურები ან უბრალოდ მართმადებლები ერისკაცები გონიათ, ხო თავი? აი ამ ადამიანს სიტყვა შეიძლება კვდებოდეს ვიღაცა სექტანტი პურიშიოდეს და თვალწინ გაეპაროს ღმერთი მამაო და არ მისცეს, იმიტომ რომ ის სექტანტია, უკვე ანსხავებს მამაო რა. ანუ სადაც ის განასხვავო ვიღაცა ფულიანი და უფულო სასულიერო პირი სიტყვაზე, ხო? იქ შეიძლება ის განასხვავოს, ხო? აი ეს მამაო როგორ შეიძლება, იმიტომ რომ აი თვალწინ ეპარებათ ხოლმე. ეს ყველაფერი როცა უყურებ და შენ თუ მართლა გული შეგიქია რომ ის საცოდავია, ხო სექტანტი მამაო. პირიქით აი წყალი რო უნდა მართმადებელს და სექტანტს მართმადებელს ეთქვი, მოდი რა, ამ წყას ამას და ავალევინებ რომ იქნებ ჩვენსკენ მოვიდეს, გადავარჩინოთ ეს საცოდავი, ჩვენ ისედაც ხო გვაქვს და ქრისტე დაგვალევინებს, ხო? აი მამაო, აი ეს მომენტი მამაო ეშლებათ, იმიტომ რომ იმას რომ ნახავენ, ჩაგდებ, შეიძლება ფეხი დაადგან და გადააგდონ, იმიტომ რომ ის სიტყვაზე სექტანტია თუ არ არის, ან საერთოდ ვერ ერკვევა რელიგიაში, ხო? ამისთვის უკვე ზიზღი არის რა და არა პიროვნება რა. აი თუ შეიძლება მამაო აი ამასთან დაკავშირებით, კლასიკური პასუხი და მაგალითი არის სამარიტელის იგავე, ხო? პირდაპირ ეკითხებიან მასხოვარს, ვინ არისო ჩვენი მოყვას, ხო? ებრაელების მოყვასი ვინ არის? მარტო ებრაელი. სხვა ყველა გოი, ანუ არაებრაელი და უმეცარი არ არის მოყვას. ისინი ჩვენ არ გვთვლიან, ასე თქვა, ადამიანებად. ჩვენ მათთვის ვართ ცხოველური, ადამიანური სახის ცხოველები ფაქტიურად. და ესეთი პროვოკაციული კითხვა დაუსვეს მაცხოვარს. ნუ ვინ არის ჩვენი მოყვას? მაცხოვარმა ბუნებრივი აბარის მაცხოვარია, რომ პირდაპირ ეთქვა ვერ გაიგებდნენ და ძალიან ესეთი კლასიკური მაგალითი მოუყვანა, რომ ადამიანი რომელიც გვემეს, ასე თქვა, დაამცირეს და ნაცემი ეგდო, ჩაიარა სასულიერო პირმა, უდელმა და აუარა გვერდი, ჩაიარა ლევიტელმა, მუსტიკაროსანმა აუარა გვერდი და ამ დროს ჩამოიარა სამარიტელმა. ვისი სამარიტელი და ებრაელი მოგესწონებათ, ეს არის აიცა ესეთი საშვილიშვილო მტრები, ნახევრად ებრაელი, ნახევრად მოკლედ წვალებელი, ეს ნუ ყველაფერი ებრაელისთვის იყო, ასე ვთქვათ, ყველაზე საზღარი სიტყვა სამარიტელი. და ამ დროს სამარიტელმა ხო არ უკითხია მოსეს ჯულის დამცველი ხარ, ებრაელი ხარ, არა ხარ ებრაელი, ვინა ხარ? წამოაყენა და ეხმარა და ყოველივე სიკეთე აღასრულა. ჩვენ უნდა გავარჩიოთ გიორგი ურთიერთობა, ურთიერთობა ვერტიკალური და ურთიერთობა ჰორიზონტალური. ჩვენ ვერტიკალური, ანუ ლოცვითი ურთიერთობა გვეკრძალება სექტანტებთან, მაგრამ ვერტიკალური, ჰორიზონტალური ურთიერთობა გამარჯობა, როგორ ახარ, ქშია, წკმურია, შეიძლება მეზობელია შენი, ხო? იმასთან არ ვილოცებ, მაგრამ ხო წარმოვიდგე, ადამიანი კვდება და კითხები, შენ წოლებელი ხო არ ახარ, რომ წალი რო დაქნა თუ არ ახარ? აი ესე ვართ მამაო, სამწუხაროდ. ეს იცით რა არის გიორგი, ჩვენ თანამედროვე მართმადებლები ძალიან მივემსგავსეთ იუდეველებს და თითქოს რაღაც კლონები ვართ იმათი რა და ამაზე უნდა ვიფიქროთ, რომ რაც დაემართათ ებრაელებს, იგივე გვემართება ჩვენ მართმადებლებს, რომ ჩვენ გონია, რომ ჩვენ ვართ ყველაზე მაგრები და ამ დროს წინა მდგომარენი უკან აღმოჩნდებით და აი ეს ვიღაც იოღოვას მოწმე, როგორც იგივე მინდა გავიმეორო, ჩვენი მამა გურამი აგერ დღეს სასულიერო პირი მოდელი გახდა, პატრიარქის განუზომელი და უდიდესი სიყვარულით. შეიძლება ის იოღოვას მოწმე ხვალე ჩემ ადგილზე დაჯდეს და შენ ადგილზე ჯვარი გწერია და ჩვენ გავხდეთ მერე ათეისტები, ანტითეისტები, მწვალებლები, ჯვარი გწერია, ხო? ესე ხაზე წარმოვიდგინე, ხო, ვინ შეგიძღვებიანო პავლე მოციქული, ხო? ის რას ამბობს, ხო? მეზავები და ნემრუშენი შეგიძღვებენ სასულფეველშიო და ამ დროს იგნევრები და ფარესევლები გარე დარჩნენ და ავაზაკები და ნემრუშენი შეგვიძღვნენ. აი ახლა გონიათ რომ რამე შეიცვალა, იგივე ხო შეიძლება რომ მოხდეს. ასე რომ ჩვენ
გავარკვიოთ კარგად, რომ მოყვასის სიყვარულში გულისხმება ყველა ადამიანის სიყვარული. არა მარტო ქართველების, არა მარტო შენი მოგვარეების, უბნელების, დედმამიშვილების, დედაშვილების და თანამშრომლების და ეკლესიის წევრების, არამედ ყველა ადამიანი არის ჩვენი მოყვასი. ოღონდ მათთან სარწმუნოებრივი ვართ ევქარისტიული კავშირის აღსრულება არ გვაკუთვნილება, მხოლოდ მართლმადიდებლებთან. ეს მეგონი ძნელი გასაგები არ არის, მაგრამ საქმეში აღსრულება არის ძნელი, იმიტომ რომ იცით რა არის გიორგი, მალავსის თავის ბოროტებას და იმ ბოროტებას ამჟღავნებს, რა იცი რა, მე ბოროტი და მოჩხუბარი კი არა, აბა რა უთხრა ახლა ია ყოველს, არავცემო, არ ვაგინო, აბა მე რისი ღირსია ახლა ის. როგორც მათხოვარზე დახმარება რო არ უნდა არავის და დადი ხელი გაატოკე და ამას მილიონები აქვს და მაინც მილიონები რო კონდეს მათხოვარი რო არ იქნებოდა რა. ესეთი უაზრო რაღაცები ვიცით ხოლმე, ანუ ჩვენი სიყვარულობა, უსიყვარულობა რო დაუმალოთ, ყაც ეს სექტანტია, ეს ყალბია, ის ცრუა, ის ომეხია, ის თათარია, ის აზერბაიჯანელია და ასე შემდეგ. და ანუ ქრისტეში ეროვნება არ არსებობს, ქრისტეში გარჩევა ყველა ადამიანს სჭირდება დახმარება და შემწეობა. ეს არის მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლება და ყველა დღეიდან მაინც ასე უნდა ვიცხოვროთ და ასე თუ ვიცხოვრებთ, ჩვენ წინაშე ძალიან ბევრი სიკეთე და სიყვარული დაითესება. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მომავალთან. აი ძალიან ცოტა დრო დარჩა და თუ შეიძლება იმას დავამატებდი პატარა იმათ, რომ აი თითქოს ელჩი რო იყო სადმე ქვეყანაში და რომ მოდი შენი ქვეყნის წარმომადგენელი და შენ ისა რო ქრისტიანი ხარ, არ ხარ ქრისტიანი, რო დაუწყო იმით გარჩევა. რა ესეთი მომენტი არის ჩვენგანაც, ხო მამა, 64-დან ხო, აი სიტყვაზე და რო არ არა შენ ეს არ არის მართლმადიდებელი, მოდი ამას არ დავეხმარები, იმას დავეხმარები, ის მართლმადიდებელია. ჩვენ ვართ იმ ქვეყნის ელჩები ამ ქვეყნად, ხო და დაეხმარე და შედალოცილო სიტყვაზე თუ უჭირს. ჩვენ უბრალოდ დახმარება არ გვინდა და მიზესაც ვეძებთ ამას ხოლმე, მამაო, და სამწუხაროდ დრო ამოიწურა ჩვენ და ჩემი სტუმარი გახლდათ ამა გიორგი თეოდორაშვილი, რომელიც ძალიან გვახარებს ხოლმე თავის სტუმრობით და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ, მამაო, მობრძანებისათვის და ჩვენს მენეს იქ და სამშაბათამდე საღამოს 9-ის ნახევრამდე დავემშვიდობები. მე გახდით გიორგი და რასე. გიულოცავ ყველას და შენს გილოცავ გიორგი და ამდა გიორგობას. დიახ, უღრმეს იმალო მომო, სხვათა შორის კი აღარ მომიწევს იქამდე ეთერი და დამდე გიორგობას და რავი ბედნიერებას და სიხაოს გისურვებთ. ყველა პატარას, ყველა საქართველოს უნები. დიახ, უღრმეს იმალო მომო, მოგზანებისაც და კარგად ზანდებოდეთ. დროებით იქ და სამშაბათ საღამოს 9-ის ნახევარზე გაგიბრუნდებით, კარგად ზანდებოდეთ.